მოგესალმებით, ვიდეოების ამ პატარა ციკლში ჩვენ შევეხებით Kali Linux. Kali Linux-ზე ორ თუ არ ვიცი ორი ვიდეო დადებული მაქვს, მაგრამ პრინციპში რაღაცებს გავიმეორებთ კიდევაც. რატო Kali Linux-ი? უბრალოდ ბევრმა გამოთქვა ინტერესი ამ დისტრიბუტივთან დაკავშირებით. ამავე დროს მე მინდა გითხრათ, თუ გინდათ Linux-თან ურთიერთობის დაწყება, მაინც და მაინც Kali Linux-ის აღება არ არის რეკომენდირებული. ვინაიდან ეს დისტრიბუტივი სპეციალურად არის შექმნილი სპეციალისტებისთვის, ძირითადად სისტემური ინჟინერებისთვის, სისტემური ადმინისტრატორებისთვის, სისტემური უსაფრთხოების სპეციალისტებისთვის, ქსელური ინჟინერებისთვის და ასე შემდეგ. ანუ ეს არის რეალურად, ეს არის Debian-ის ბაზაზე შექმნილი დისტრიბუტივი, რომელშიაც ჩაყრილია, ერთად მოგროვებულია ბევრი იარაღი, უტილიტი, თულზი, რომელიც სჭირდება სპეციალისტს იმისათვის, რომ შეამოწმოს ქსელის უსაფრთხოება. რა თქმა უნდა, ეს ინტერესი იმით არა, ძირითადად არ არის ხოლმე გამოწვეული იმით, რომ Kali Linux-ი უსაფრთხოების შესამოწმებლად გამოიყენონ. ბევრს აქვს ესეთი ჭალებში ავიღოთ რომანტიკული სურვილი გახდეს ასევე ბჭყალებში ჰაკერი, თუმცა ჰაკერობის თემა ცალკე თემა არის, საკმაოდ ვრცელი თემაა და ის მხოლოდ აი ნეგატიურ კონტექსტში არ უნდა განვიხილოთ, ნუ ეს ცალკე საკითხია. მოკლედ, მომდევნო ვიდეოები შეეხება ძირითადად როგორ დავაყენოთ Kali Linux-ი ვირტუალურ ბოქსში, როგორ დავაყენოთ Virtual Guest Edition-ი Kali Linux-ზე და როგორ დავაყენოთ თქვათ რაღაც ისეთ საჭირო პროგრამები, რომელიც შეიძლება დააფჭირდეს. ამავე დროს იყო ერთ-ერთ გამომწერის თხოვნა, რომ აღმეწერა როგორ დავაყენოთ Tor-ი Kali Linux-ზე და ამასაც რა თქმა უნდა განვიხილავთ. მადლობა ყურადღებისთვის, მომავალ ვიდეოს ესეებამდე გემშვიდობებით.